ლექსი ვიპოვნე. სიყვარულის ქრონოლოგია, ანუ შენ 12-ვე თვეში. 11 თვე წინ არის კიდევ. დიდხანს გეძებდი, გნახე იანვარს. ჩვენს ირგვლივ ვიწვა თოვლი ველებად. მე შენით მიხვდი კარგო ვინა ვარ, დავთქვი უშენოდ რა მეშველება. შეგხვდი და მერე წამიც მებევრა, რომ უშენობით მეტარებინა, გრძნობით თავს ზვამდი რძისფერ თებერვალს და დავფრინავდი ნეტარებისგან. ახლა ჩვენს ირგვლივ უკვე მარტდება. მითხარ, უშენო მარტი ვით ფასობს, შენი ღიმილი კვლავ მენატრება. დაბრუნდი მარტთან ერთად ძვირფასო. მაგრამ თუ გრძნობის ჩაგიკრა ცეცხლი და დაბრუნებას აღარ აპირებ, ვეღარ შევხვდები გულანთებული, კვირტაფეთქებულ ლამაზ აპრილებს. თუმც გამოგონილ სიდარბაისლით ავიტან ალბათ ამ თით ტკივილსაც და გავაგრძელებ იმ გზას მაისშიც, რომელიც დღემდე გამომივლია. მაგრამ თუ მერე ივნის და ივლის შენზე ოცნებებს ვეღარ მოვეშვი, თუ სურვილები ვეღარ გაივლის და გადავეშვი გრძნობის მორევში, მე შენ მოგძებნი ცხელ-ცხელ აგვისტოს, რომ შევაფარო შენს ჩრდილქვეშ თავი და გავაგრძელოთ ისევ ამ გრძნობით ჩვენი რომანის ბოლო ქვეთავი. სექტ-ოქტ-ნოემბერს სულ კაშკაშას შევასხავ ფერებს. შენს გვერდით მყოფი მთელ სამყაროს შევასხვაფერებ. ოქროსფერ სივრცეს შემოგახებ ტანზე მანტიად და შემოგწირავ სულ ყველაფერს, რაც მაბადია, მაგრამ ვაი რომ დროც დადგება მერე დეკემბრის, დრო უშენობის, ანუ შენგან არ დადეგების. მაგარი პოეტია, ძალიან მაგარი პოეტია. ვინ არის კაცო ეს მირანდა ერისთავი რა ბოლო-ბოლო რა? რატომ ევასებ?